Hello, Mega Breba. Dreht schon wieder mal schon Minecraft. Rats aris kagetebuli es aris alat kagetebuli gavnakrtsa sadat YouTube-it avidet 500 likes e gamoiçaris arxi zalyan gtkhout daqiret zari simbolos rat aiqavit pirveli videoze modi ganagjas Alexi da taisqo tsvi rogor tsavla tsvis wer vitam tsvi mas ai კა ვიდეო ის რა ვიცი კამები რა დავაწყოთ ახლა მაგი უნდა გავაკეთო მაგრამ ეს ცუდია და გზას გავიყვან აქ ეს კალათბურთისკენ კაი კიდე რაღაცა მოიფიქრე რა გავაკეთებია და თქვი სავარჯიშო რაღაცები რა კაი იდეა გირი და რაღაცები ხო ხო რა ასკილოიანი გირი. როგორც ამას უმზადებთ, ჩემი კლასელი დეიდაშვილი და ალექსისთვის ითვლება მეგობარი ჩოლებრივი. ხო, მეგობარი. ხო და ის არის 10 წლის, კალათბურთი უყვარს და მაგით არ გავაკეთეთ ოღონდ კალათბურთი. ჩვენ დაგეგმილი ქონდა. დაგეგმილი ქონდა, ხო, როგორც იცით, თქვენც უნდა იცოდეთ, რომ დაგეგმილი ქონდა. ვიდეოში. იმიტომ რომ ვიდეოებში ვამბობდით. ესე გამოვასწორე, ოვი დაგერდა. ხო, მოკლედ და მაგისთვისაც უმზადებთ სიურპრიზს, რომ გავაკეთეთ. ის მოკლედ სურათიც გადაუგზავნე, გიორგი ქვია. სურათიც გადაუგზავნე და სამ დღეში ჩამოდის. ხო და მოკლედ ძალიან მოეწონა სურათი. ეს ამას რო გადაუღე სურათი, დიდად არ მოსწონებია. და კიდევ ერთი რაღაც ის გეკეთება მინდა. აქ ხო ხედავ ჩაურ რაღაცებს. იაგე ეს არ მომწონს მე, ძალიან არ მომწონს. ამიტომაც ყველა კუთხეში იქნება აი ესეთები. ნახე, აი ასე უფრო ხდება. რა გადაი, აუ, გადაიღო შეხე, შეხე, აქ ნამაზად ერთმის და ცოტათი გადაიღო. ვიდეოში ცოტათი გადაიღო მეგობრებო. ვიდეოში შეიძლება გადაღებული ჩანდეს ცოტათი. ნახეთ, აი ასე გავაკეთებთ. ყველგან. ეს. აი. ჩვენ და ძალიან დიდად ვწვალობთ. ხო, ძალიან რთული იყო ამ სახლის გაკეთება. დღეს კინაღამ მოუკდი. არა მართლა ვამბობ, კინაღამ წავიქეცი. ხო, იმდენს ვაკეთებდით დღეს, რომ დილას ეგრევე ავდგე და პირდაპირ გაკეთება შევალ. საჭმადი ერთი. ხო. პირველზე ვჭამეთ. საჭმელი შევჭამეთ და პირდაპირ ისვენით. აი, საჭმელი არ ვიჭამია. როგორ? პირველზე ვჭამეთ. ხო, პირველზე ვჭამეთ საჭმელი. რომელზე გავიხვიჯეთ და გეტყვით თუ გაინტერესებთ. გავიხვიჯეთ 9-ზე. ხო. 10 იწყებოდა უკვე. 10 დაწყებული იყო 10 წუთით თუ 12-ით. ხო. და პირდაპირ 9 წუთით იყო დაწყებული. ხო და მოკლედ კასეტებს გავაკეთებ. კუთხეები ცოტათი ხმაურია, ჩემი ძმა ყვირის და არ შევიმჩნიათ თოთ. What the fuck? ადნელიო. ვიდა მაპები თუ ხო მე მაპებსაც გავაკეთებ და ჩელენჯსაც გავაკეთებ. ხო რა, პარკურის ჩანაც ხვალე შევუდგებით. ხო. ანდაც ერეკლე დღეს გავაკეთებ და ხვალე ვითამაშებთ. ხო, გამზადებულს თუ მინდა ერეკლე მას. აჰა. ერეკლე ძალიან რთულებს აკეთებს.
მე ზოგადად Minecraft-ის მოყვარული ვარ, მე ყვარს Minecraft-ი. და Roblox-ის. Roblox-ის მე ყვარს. მეც იგივე. ნახე, ასე უფრო კაია, შენო ჩირაღდანებს ფიქრობდი, ესენი უხდება მგონი უფრო. თან დიდ როლს უხდება. რესტორანებს მაგონებს თან ძალიან. მე რომ რესტორანშიცი სადღაც კინოში ვნახე რა. თუ დაგეს ის. არ კინოში. და ძალიან ლამაზი იყო. აი ნახე, აუზიც გვაქვს. აი მე რა დაანგრიეს, რატო არ ვიცი. ანუ ამ ესერული რა წამეშალოს Minecraft-ს აღარ ვითამაშებ. მასე მოხდება მგონე. და შევდგები Fortnite-თან Roblox-ს. აი მოდი დავასრულოთ უკვე. აი ახლა უნდა გავაკეთოთ სკამები. და ამით მოვრჩეთ. Он. Ну. Угу. Молим отцеп нотхиса да хе-хе. Ай, як сіо іго. Що та камера і канева. Хорош. აი ჯერ ასე ვიზამთ. მოგოდ მარტო ერთით იქნება. შემოვაბილი. აუ, დაკინგ. და დაიცა. მე ახლა დავანახებ 20-დან მეგობრებს რომ აი ვერ ჩანს კიდე ის ის. ა მე რეგიოსთან ერთად გადავიღებ ვიდეოებს. შეიძლება გადავიღოთ. როცა ჩამოვა. შეიძლება დოტა გადავიღოთ, მის ნოუთბუქში არის დოტა. გონი შეიძლება გესმო გაგნათ მოკლედ მოსმენილი გავთ მაგ თამაშზე დოტა. ასეთი საკალი. დოტა CS:GO გაქვს? CS:GO არა. ჩემს საიდან იცი დოტა? მითათი aim-ში რა დოტა CS:GO ასეთი. ამაკიდა. დოტაც მაგარია ძალიან. დოტა აქვს გადმოწერილი. ხოდა მოკლედ მაგას გვათამაშებს ან ვითამაშებთ, ისიც ვითამაშებს და გადავიღებთ ვიდეოებს. და გადავიღებთ. Fortnite-ში skins ვიყიდით? არ ვიცი. შენ ყველა ვიდეოში Fortnite-ს მოახსენე. Fortnite-ის გადაღება კი გვინდა, მაგრამ რა ვიცით? არ ვიცით, ცოტა შეჭედავს ხო ერეკლე. არა, ჩქარა რა დაორბია, ძალიან გავეკანე და მაგითა. არა, Fortnite-ზე ვამბობ. ცოტა ჭედავს. აი ნახე, ასე ბერსაუდებ, ნახე როგორ მიჭედა. გიგათენი რა. ოხო. Time set. აუ, ვერ ვიტანი მენა წვიმას. ну надо ყველაზე чуди რაღაცა იმენა ხო э რა ლამაზია კუთხეებში იქნება მარტო ინსექტაჯდება кай რა ინსექტაჯდება кай შედარ დაჯდება აქ კუინსაჯდება ვიდრე რომ ნათება უწევთ ახო ხო სიგნალში кай მეგობრებო ამით მორჩით ა ხო მაგრამ ახაც უნდა დაუსვანათებები აი მასე მაკრულებში кайა ლამაზი აქ შემოსასვლელი ეს ერთი გუნდი მაგალითად ლეიკერსი ეჯიბრება last golden state ეს მაგალითით მოიყვანე. ახაცი დაჯდებიან ხალხი. აქ მაგაინათურები. მაგ ისინი შვენებენ. ახო, კი ზამენა, კი, კი. საიდან იცი? უღურე. კი. ანა ზვორტეს ფანი ვარ ეს. მიყვარს. ხო, მაგრამ არ თამაშობ, თამაშობ არა. არა, ძალიან კარგად შევე თამაშობ.
რას მეჩვენებ? გაიარონჭაჭი. Dota Sis Girl. აი, აი, ხო შემოსასწრელი. აი, აქაც უნდა იყოს შემოსასწრელი. ცოტა ხმაურია მეგობრებო. ესე. აი, ამით მორჩით. არა, აქვს ხო სკამები უნდა დავს. ხო, აი, მეგობრებო. ნახوام მადის მოიჭარდა აწვიე. დაამში დავაც რომ მეკარო დაადგილოს. მეგობრებო, ნახوام დის მეკალათაში ჩამაგდეს. დავარდები და